დღეს წითელი პარასკევია ყველა მართლმადიდებლურ ტაძარში იესო ქრისტეს გარდამოხსნის წესი შესრულდა. ღვთისმსახურებმა ქრისტეს წამება, გარდაცვალება და გარდამოხსნა გაიხსენეს. მათ მის ღვთისმშობლის შობის საკათედრო ტაძარში, ისევე როგორც ქვეყნის ყველა მართლმადიდებლურ ტაძარში რიტუალი დღის 2 საათზე. ზუსტად იმ დროს დაიწყო, როდესაც გადმოცემის თანახმად ქრისტე წამებისას აღევლინა. ტაძრებში შესრულდა სამეუფეო ჟამნი, საეკლესიო პირებმა სახარება წაიკითხეს. ჩატარდა გარდამოხსნის რიტუალი. ბრავმა თაყვანისცა უფლის სიმბოლურ საფლავს და დაიტირა. უფალი იესო იუდეველებმა ჯვარს დიდი მარხვის ყველაზე მძიმე დღეს წითელ პარასკევს გააკრეს. ქრისტემ საკუთარი თავი კაცობრიობის ცოდვისაგან გათავისუფლებას შესწირა. ნების კვირის ბოლო დღეს მორწმუნეები კვერცხს ხებავენ და პასკას აცხობენ. ბათუმის საკათედრო ტაძარში საღვთო ლიტურგია ბათუმისა და ლაზეთის ჩრდილოეთ ამერიკისა და კანადის მიტროპოლიტმა მეუფე დიმიტრიმ აღავლინა. ამის 4 საათზე დაიწყება ცისკარი, იქნება ლიტანიობა გარდამოცდის ეკლესიის გარშემო, რომელსაც მოეწყო სამხრეთ ლიტურგია წირვა. ეს არის შაბათის საფუძველი, ხოლო საავადმყოფო საფუძვლება ხვალსაღამოს დაიწყება 11 საათზე აღდგომის საფუძველი. უნდა ჩაწვდნენ და უნდა გაითავისონ ეს ხალხმა, უნდა გაიგონ, ბოლომდე გაიაზრონ, რომ ხსნა ჩვენი სულისა, ერისა, ქართველობისა, ადამიანობისა მხოლოდ ქრისტეშია. ქრისტე წამა ჩვენისთვის. ცუდად ხდები, როცა ვიხსენებ. სულით და ხორცამდე შემძრა მისმა ასეთმა წამება. უფლის დიდებით აღდგა და ჩვენი სულებიც გადაარჩენს ალბათ. დიდი მადლობა უფალს ყველაფრისათვის. ღმერთმა მისი მადლით საქართველო გააძლიეროს. სიხარული და ბედნიერება მომადლოს მთელ ქვეყანას.